ან შოხვატთან დაკავშირებით მიმართულიქნა შესაბამისი მოხსენებითი ბარათი დაიწყო გამოძიება აღნიშნულ ფაქტზე მის მიმართ ჩვენების შესაძლო იძულებით მიცემის ფაქტზე შესაბამისად მოცემულ საქმის ფარგლებში შესაბამის პენტენციურ დაწესებულებას შესული იყო გამოძიებელი მასთან გამოკითხვის ჩატარების მიზნით თუმცა ბრალდებულმა უარი განაცხადა ინფორმაციის მიცემაზე რას უნდა ველოდოთ ჩვენ прокуратурастан დღეს რომელიც არის სალსახად კონკრეტული олигархის სამსახური. აი რას უნდა ველოდოთ? მას შემდეგ რაც განაცხადა ბუდაღაშვილმა მის მიერ განხორციელებული ზეწოლის შესახებ და მუქარის შესახებ გადაიყვანეს იმავე დღეს თუ მეორე დღეს დილით გადაიყვანეს სხვა საკანში, სამარტოო საკანში ფაქტიურად და წამების მეთოდებს მოხდეს ხელი. სადაც ყავთ ახლა ზურა.